სატფო მახსოვს თვალნი შენ შვენიერი ცრემლით ქრთოდ და ბაგენი მდუმარენი ხვაშიაც სამიმავი მაგრამ სულო იგი ცრემლი არ სტიროდა ამ სოფელს სახე შენი მოწყენილი არ ახგავდა ხორციელს აც მივხვდი მეუბედურ თვალთა შენთა მეტყველებას თურმე ცრემლი უცნაური მოელოდა ჩემს ობლობას ახლაც ოდეს ნახავ სადი ცრემლსა თვალთა მშვენიერთა გულამოსკვნით ვიგონებ მე ჩემთა ბედნიერთა